მოვედი ისევ გოგოებო. აი ესეთი მაკარონი. იცი რამდენი ხანია რაც მაქვს? არ ვიცი რავი. ეხლა უნდა მოვხარშო. ჩვეულებრივად როგორც ჩვეულებრივ მაკარონს ვაკეთებ, ეგრე უნდა გავაკეთო. ზეთით. აი მოხდება. გაიშლება ესენი? რო ჩავყრი, არ ვიცი არც. ამოდუქ ესეთი წყალი და გავაკეთოთ, ვნახოთ ერთი რა გამოგვივა. არ უნდა დაიშალოს, ვფიქრობ. გავაცდი ეხლა მაინც ამოდუღდეს და უნდა იდუღოს 7 წუთი. მე შეიძლება ვადუღო 10 წუთი, იმიტომ რომ გვიყვარს კარგად როცა არის მოხარშული. აი ესეთი გამოვიდა, რა ვიცი, გოგოებო, დაიშალა მაინც თავისით, მე მეგონა რომ დარჩებოდა რაღაცა ეგრე, მაგრამ არ დარჩა, დაიშალა. და ესეთი გამოვიდა. წვიმს გოგოებო ნახეთ, ისე მიყვარს ჩემი ტელეფონი, როგორც იგებს ამ წვიმის წვეთებს, რომ რა ვიცი. რატო გოგოებო, იქნებ ბიჭები ჯობია. ბიჭებო, გოგოებო და ბიჭებო. ისეთ კარგ ამბავზე მივდივართ ეხლა. რა ამბავზე მათე? სიურპრიზად დატოვებ. არ დავტოვოთ, ვთქვათ, დავტოვოთ. ხო. კაი, ხო. მაინც ხო ნახავენ ამ ვიდეოში. ნახავენ, მაგრამ და ბოლოს დატოვე. კაი, სიურპრიზი. სიურპრიზი მათი, ხო? ავარია მოხდა გოგოებო და აი ესეთი ძალიან დიდი საცობია რა, როდის გავატკი. მოვედით ის პოინტში რამის, მაგრამ აი ეს ზუსტად შესასვლელთან არის ძალიან დიდი საცობი. ავარია უკვე გავაკეთე. გავიარეთ, მაგრამ საცობი. აბა მოვედით კარფურში, ბიჭო. წამოდი დედიკი. ხო. მათეს უნდა უყიდო ღვეზელი. ღვეზელი. სქელებია და უკვე გახუნებული. ახალი რო გახუნებულია უკვე, ეგეთ. წავიდეთ, აბა, წავიდეთ, ღვეზელებისკენ წავიდეთ და კიდე აქ მინდა მე გერკულესი ნესტლესი. უნდა ვიყიდო. ბანანი რა ღირს? ბანანი ღირს 4 და ა. ავარჩევ მერე. ავარჩევ. წავიდეთ აქეთ. რის მიყიდი? რის? ჰა? ვიყიდოთ ეხლა ჩვენ ისა კარტოფილის ღვეზელები მათ. არა, ფრი არ მინდა. აუ რა ლამაზებია მათე დაიცა გადამაღებინე, ნახე ის შოკოლადები ბზინავს. ის მიყიდე დედა. რომელი ის აბა? აა ეს გიყიდო? მათე, ვისია ეს ტელეფონი? გიას ვუყიდეთ ახალი ტელეფონი. მამასიაო. კომპლექტაციაში ქეისი მოყვება. თავის კაბელი და ადაპტერები. კაბელიც აქვს, ხო? ესე იგი, რამდენი ხანია უყიდეთ ესეთი მიკას და მაგდენი გაიაფთა ხო? 60 ლარი. მე მგონი 530 ლარი შენ გვაქვს თან აქციები 13 წუთი. 14-იან საკმაოდ და ეგეთ. ახლა აქციაშია? თუ ისე არის? შეიძლება იყოს. ამას უყურეთ რა ხდება გოგოებო. როგორი ნისლი, არაფერი არ ჩანს საერთოდ. ნახეთ. ჩანს. ღმერთო, არაფერი არა ჩანს, მართე რა ჩანს? ჩვენ ტელეფონში ჩანს. არ ვიცი. რა ჩანს დე? გიას ისე უხარია თავის ტელეფონი. მეც მიხარია, რომ უყიდეთ. მოუყიდეთ, იმიტომ ვამბობ, მოუყიდეთ მეთქი, რომ მე ვუყიდე. მაგიტო ვამბობ. ხო მე გიყიდე გია. ჰაჩუქრად გიყიდე. ეგრე მთლად უკეთეს თუ ეგრეა. არ მოკლეს ეგრე რო მოკლედ, თბილისში მოვიარე, გოგოებო, მოვედი. ძალიან მაგარი დღე არის დღეს, ძალიან, იმიტომ რომ არ ვიცი, ჩემთან სულ კაი ამბები ხდება. გიას ტელეფონი ვუყიდეთ და გვიხარია, ანუ ყველას გვაქვს ახალი ტელეფონები რა, ყველას უკვე ვსიო. და ყველასი რო ერთდროულად გაფუჭდა, იცით რატო? ანუ გიასიც გაფუჭდა ძალიან და იმიტომ ვეღარ მუშაობს რა, საერთოდ აპლიკაციას ვეღარ ხსნის. თავის აპლიკაციას ვეღარ ხსნის და მაგიტო რა, აი იძულებული გავხდი, რომ ანუ უნდა შეგვეცვალა, ჩემიც ხო ეგრე შევცვალე, მათი საერთოდ არ ქონდა და ნიკასიც ზუსტად ისე. ჩვენ სამივე ვიყიდეთ ერთად გოგოებო ტელეფონები, მე, გია და ნიკა და ერთდროულად გაფუჭდა. რავი არა აქვს ალბათ მეტი რესურსი, მაგრამ ცოტა ხანიც არ არის, რაც გვქონდა. დიდი ხანია. ხო და ძალიან მიხარია რა. ზუსტად ნიკას ტელეფონისნაირი ტელეფონი იყიდა. ზუსტად. რაღაცეები ვიყიდე საჭმელი. აი ამაზე გეუბნებოდით, ეს მინდა, ეს მიყვარს, ანუ გემრიელათაც მინდა მე ხო იცით რომ როგორი ვარ. ანუ თან მინდა რომ გემრიელად ვჭამო ხოლმე რა, დილით და ისეთი მინდოდა რაც მიყვარს და ეს ძალიან მომწონს, რძიანია. გერკულესი ხილით. ხო და ერთ პაკეტს, აი ესეთი პაკეტებით არის, ერთ პაკეტს მოვიმზადებ ხოლმე დილით. ამათ გერკულესი არ უყვართ საერთოდ, არც ერთს არ ეკარებიან და ანუ ჩემთვის აი ეს ერთ პაკეტს მოვიმზადებ და მივირთმევ. გემრიელად. ატმით არის და ატმისა არის და მატყლისა, ანუ იმისიც უნდა იყოს მე მგონი, მოცვისა. არა? ზედა ხატია უბრალოდ მოცვის. არა არის, აი ეს არის მოცვისა. ატმის, მარწყვის და მოცვის. ცოტა ძვირი ღირს, მაგრამ მიღირს დილით აუცილებლად საჭმელი უნდა ვჭამო, რაღაცა უნდა ვჭამო ხოლმე დილით. ხანდახან ისე მომდის, რომ ღამდება და მაშინ ვჭამ ხოლმე საჭმელს გოგოებო და აი დღესაც აი რა მაქვს ნაჭამი. არაფერი. არაფერი არ მაქვს დღეს ნაჭამი. ერთი ცალი დილით რო თქვენთან ერთად ვჭამე კიკლიკო, ვსიო, ვერ მოვიცალე და გარეთ ჭამა მე არ მიყვარს, ბავშვებს ვუყიდე, ხაბის გინა უყიდე გარეთ. ბავშვებს და მე არ მიყვარს გარეთ ჭამა და აი ესე ერთგან ვიყავით ძალიან მნიშვნელოვან საქმეზე წასულები და გიას ტელეფონზე და აი რაღაცეებიც რო ვიყიდეთ, რო გავიდეთ დაღამდა, ეხლა აღარ ღამეა უკვე. ხო. იცით რა ვიყიდე? არაჯანი სოფლის ნობათისა. ეხლა არ ვიცი, ზოგი ალბათ არ ყიდულობთ, მაგრამ მე გადავწყვიტე, რომ მე კიდე არც ფასდაკლება აქვს და არც არაფერი 8.50 მივეცი. ნაბიჯში ველაპარაკე, ჩვენ ნაბიჯში ქარს რა და ჩვეულებრივად იყიდება, ჩვეულებრივად ყიდულობს ხალხიო და ისედაც დიდად არ ამჭირავს ეგ ყველაფერი, ნუ არ ვიცი ვისაც სჯერავს ეხლა და ვინც აყიდულობს, ყველა ჩვენი იმითი ვმოქმედებთ, ხო, აზრით და ნუ მე ვიყიდე, არც რეკლამაა ეს, არც არაფერი, მათე უკვე ითხოვს არაჟანს და მეც ცოტას ვჭამ ხოლმე, მიყვარს. და სხვა კიდე სხვა არ მინდა, სვანურს ვერ იგებს მათ. ბანანი სამი ცალი ხვალისთვის ვიყიდე ყავით. რა. ერთი რა ცოტა გამიგე. ხო, რავი, ეს ნიკა მიყიდა. თავისთვის რა არ მიყვარს ეს ისე რა. მე ეს ვიყიდე. ჩვეულებრივი პეჩენია. ეხა კვერცხი უნდა შევწვე გოგოებო. მაკარონი მაქვს მოხარშული. არა ჟანიც მაქვს, რა წამწვანილი მაქვს და რა ვიცი, ვახშმებენ. მე არც მშე, აი მთელი დღე მშიერი ვარ, შიმშილის შეგრძნებისაგან. ეს ალბათ მაგენ აიღო, ნაბიჯ შემოყვნენ და თვითონვე იყიდეს რაღაცეები რა. ჩეკები და ეს გადავყაროთ, არ მინდა. ეს ყველაფერი. აა, პეფსიც იყიდეს მართლა, პეფსი იქიქა აქვთ. ხო, ტელეფონს ეხლა იმაშებიან ესენი, ღმაურობენ იქით, ნახეთ რა დღეში არიან ტელეფონს. უკრიფავს ნიკა ყველაფერს რა, აპლიკაციებს ტელეფონში. ეს უნდათ, იმიტომ იყიდეს ორივე მაიღეს რომ უნდათ. რა, ვერც არ ვნახე რო აიღეს გოგოებო და რამდენი ხანი არ უჭამი ეხლა აღარ ვყიდულობ ხშირად თქვეთ რაღაც დღეებსაც. ზემო ისი დედას ვინ არის ეგ კრუასანის რაღაცა მომაწონე. რა? კრუასანის რა კრუასანის რაღაცა? აა ესა, შვრია, წაიღე. წაიღე ბიჭო. სიყვარულო. გარეთ როგორ წვიმს გოგოებო, ნეტა იცოდეთ რა ამბავია გარეთ წარღვნა. მეორედ მოსვლა არისო იჩინოთ მე გოგოები. რა ამბავიაო? ძალიან მაგრად წვიმს და გია წყალი ხო არ ჩამოვიდა, აბა დაათვალიერე. თუ ჩამოსვლა არის ხომ მოასრეს, გააკეთეს გარეთ სანამ წვიმი დაიწყო, ისე მიღარია, ისე რომ მეტი არ შეიძლება და თუ ჩამოსვლა ეხლა უნდა ჩამოვიდეს წყალი, ისეთი სქესშია და რავი არა მგონია. არა მგონია. აფა დავდგი. ეს ნახო, ის ფერს რო ვყიდულობ ხოლმე, ის გემრიელია ძალიან. ნასკები გამოვითვალე, ბოტასებში შემივიდა წყალი, ისეთი ამბავია. კაია. ეხლა აქ ცალი კვერცხი უნდა შევწვო. შეჭამე. თუ 8 შევწვა, თუ 10. 8 თუ 10, 8 თუ 10. მოდი რვა შევწვა. ჯობია რვა შევწვა. იმიტომ რომ შეიძლება გარშეც სხვა კი იყო შევწვავდი 6 მიჩემია. გაჩება და გაჩიდება გაიყინება. აი ესე. ხო შეგაყვანეთ გოგოებო კვერცხი და ბანანი. ოი აღარ ვიცი უკვე რა იჭმევა და მაგიტო რა. არაჟანს ვერ ველევი ვიყიდე. ახედავთ. მაინც. არც ძემი და არც მატონი. არაჟანს ვერ ველევი, რა ვქნა მეც მიყვარს და ბიჭებსაც უყვართ. ესე რაც დედას უყვარს, ის უყვარს შვილებსაც, ხო? ხო ეგრეა. ეგრეა, ეგრეთი დაკვირვება მაქვს მე. მაგრამ კვერცხი არ მიყვარდა, ნიკამ შემაყვარა. კვერცხი არის ნიკას საჭმელი რა, ასე ვთქვათ და შემიყვარდა მეც. კვერცხი დიდად არ მიყვარდა მართლა. რა გემრიელია ეს პეჩენია. კარაქის გემო.. არ მსაქია. არც მშია, მაგრამ ეხლა რო შეჭამ, მე უკვე ვიგრძენი, რომ გოგოებო რო არ ჭამ ადამიანს მადა ეკარგება როცა არ ჭამს. და მერე მადა ჭამაში მოდის, რომ იმიტომ აი ეგ გამონათქვამი. უნდა დაიწყო ჭამა, რომ იგრძნო. რო ფრთხია. რომ მსაქიოდეს, მაინც უნდა დაიწყო ჭამა. თუმცა ეგრე არ გიჭამია ეხლა. ქარზე ხო არა ცოცხლობს ადამიანი. ძალიან გახარებული ვარ. გიას ტელეფონი რო აქვს ძალიან მიხარია. მიხარია ძალიან და ეს ორივე არ უყვარს. ეს არ უყვარს მაგას. ეს არის რა ქვია. ბოსტნეული რომელშიც არის ეგ არ უყვარს. მაგას მუკას ჩავუყრი. მარტო სუნები. ესე. ერთი. მათე რა გინდა ბიჭო, რა კვარი სვენებ ბიჭო? ესე. ესეც ესე. ეს თეფშები მინდა რომ უნდა დავამთავრო ამას. რა, როგორც ის დავჭერი რა, რა. რა? შემახსენა ერთჯერადი სუფი გვიანებს გამიკეთეო. აი ეს ისე. ოი ეს ეყოფა ამას არ დამეტყას. წავედი გოგოებო ერთი სიტყვით. გავიტან ეხლა ისეთ შევათბობ. მაკარონი. გავიტან ეხლა ამ ყველაფერს, გავშლი სუფრას და დავნაყდებით საჭმელს. ხო მატყობთ თქვენ როგორ ვიდგები უკვე? რო დანაყრდეს ადამიანი უბრალოდ, აი ესე ვიდგები საჭმლის ჭამას, რა თქმა უნდა, უნდა მესიამოვნოს თან. ეხლა ისეთი რამე არ უნდა ვჭამო, ეხლა გუშინ წიწიბურა მქონდა მოხარშული. წიწიბურა თუ გუშინ წინ და ძლივ შევჭამე, არ მიყვარს დიდად რა. ხო და იმიტომ ვიყიდე გერკულესი ის რაც მიყვარს, უნდა მიყვარდეს თან და უნდა გვიყვარდეს ყველას, რასაც ვჭამთ. მაგრამ უკვე ისე ვუდგები, რომ ძალიან მარტივად რა. ერთი გია ადრე მუშაობდა რესტორანში. რაც აქ გადმოვიდა რა. რაც აქ გადმოვედით, ხო და ერთი ბიჭი იყო იქ რესტორანში, არ ვიცი რაღაცაზე მუშაობდა იქ ბიჭიც და მარტო კვეთს ვჭამო, ეგრე ვთქვი. კვეთს მაც არაფერს არ ვჭამო. არ ვიცი არ აკითხა რატო ჭამდა მარტო კვერცხს, მაგრამ მარტო კვეთს ვჭამო. ნუ არაფერზე გული არ მისდიოდა და იმიტომ. მე დავასწვენი. მეც ეგრე ვარ. მინდა რომ რაც შეიძლება, აი არ ვიცი რა, რაც შეიძლება მინიმალური საჭმელი ჭამო, თან ისეთი რომ დამანაყროს. კვერცხი არის იდეალური წყარო რა ცილისა და. ძალიანაც კარგად შეიძლება 5 სართს ვერ შეჭამოს, 4 ადამიანმა ვერ შეჭამოს, ვერში არ არის პრობლემა. მე ვერ ვჭამავ შენს, მაგრამ მაინც თუ შეგიძლია ვერ შეჭამო, პრობლემა არ არის. ნიკა 5 სართს ჭამს თვეში 6 სართს, იმიტომ რომ ვარჯიშობს და მაგას შეუძლია რომ ასენი ქილა მიიღოს. წავედი, გაკვეცეთ და ხვალამდე.